და ჰაი მეგობრებო, მოგესალმებით. ეს არის ჩვენი მორიგი ვიდეო დღეს. შეგახსენებთ, რომ ვითამაშებთ 99 The Forest. ჩვენ ასევე დღესაც აძე დავესწრებით 99-ის განახლებას. ეხლა აღარ ვიცით რომ რა გვეგაკეთებინა, ამიტომ გადავწყვეტეთ რომ შევსულიყავით ჩვენ ორი, მე და ჩემი და 99-ში. მიესალმე. მეგობრებო, ჰაი. ჩვენ ღამე უნდა ვიდეოს დავესწრებით, თორემ ეცა აძე. ეგენი რა თქო. ეგენი არ გინდა. არ ჩვენ ჩუმად უნდა დავესწროთ. უხმოზე იქნება 12 საათზე განახლება და ხმიანზე იქნება 99. მეგობრებო და არ ვიცი რა იმედია ყველას მოგეწონებათ და რა ვიცი. იმიტომ ღამეა 12 საათზე განახლებას. ასევე ეხლა არ ვიცოდით რა გავეკეთებინა და გადავწყვეტეთ რომ 99 გვეთამაშა. მე და მარიამი ვითამაშებთ ეხლა 99-ზე Forest. ასევე ჩვენ private სერვერებზე შევალთ ცილებრე ნოჩი. მარიამი კი ბევრ ხალხში მოუწევს. მარტო არ მოუწევს, მაგრამ მარიამ გამომყევი მესაც წავალ შევქმნი. მეჯი შექმენი. ორნი ვართ. მეგობრებო. ვა, ვერ შემოვდივარ ხო არ ღადავ შემოვედი, всё, აქა ვარ უკვე. თავიდან შევ. თავიდან გამო ვა! მე შევქმნი, მიტომ არ ჩემთან ბევრი მოვლენ დაიცა. შექმენი? არა, შენთან უფრო ორ ვაი. შემო სამი. ხალხო შემოდით ოთხნი. აუ ნუპი შემოვიდა, მაგრამ გაიტანს მაო. კი. არა, შეგახსენებთ რომ 120 ჯემი დავხარჯე რაღაც უაზრობაში. მე მეგონა რაღაცა სიზამდა, მაგრამ 120 ჯემი ტყუილად დავხარჯე რაღაცაში, რომელიც ვერც ავიღე, არანაირი არაფერი ისეთი არ ყოფილა და დღეს ერთი 40, არ ვიცი, მაგრამ ერთი early bird-ი თუ იქნება სტილ ბრეინროტში. გამოუშვეს ბევრ lucky blocks და 99-ზე ვილაპარაკოთ ეხლა მეგობრებო, მოდი. და რა ვიცი, იმედია ბევრ ჯემებს ჩამოყრის. მაგრამ შენ მანდ გევალება მოგზაურობა და სახლებში მისვლა მაგიდების საკრეფა და რაღაცა. აი შემოვედი. ელოდე. აი მებს მიუპენტავ ხალხო. მე აუ მერე ახალ დუნეს ვიყიდი მეგობრებო, სახელითაც უფრო კარგად გამოჩნდება მე და რა მქონია ამ მაგიტოს მე კრასკაზე ვერ ვიგებთ მეგობრებო. კრასკა არ ვიცი რა არის და თუ იცით მეგობრებო კომენტარებში აუცილებლად დაგვიწერეთ რა. წეღან არ დავდე დადებული არ მქონა ვიდეო, უკვე ორი ლაიქი ქონა მოგროვებული და მაგით მაძლევთ მოტივაციას და ძალიან მიხარია მეგობრებო გეტყვით. გავხარდა რამის თავი მოიკლა. იმიტომ რომ წინაზე ასეთ გამომწერზე ვიყავი მეგობრებო გამომწერიც ნელ-ნელა მომემატა თავიდან რო ვქმნი მყავდა სამი გამომწერი, მყავს ხუთი გამომწერი. რაც მე მახარებს და თქვენ რომ ალაიქებთ ვიდეოს და იწერთ აზრს. მოტივაცია მეძლება რომ უფრო მეტი ვიდეო გადავიღო, აბა რა. ეხლა სკურს. აუ ჩემი კაი, სად შეიყარა ეს? და ეს ხომ აქ მეორე ლეველზე? ალბათ ბევრს დაგაინტერესებდება თუ რა ხდება მეორე ლეველზე. შენი ადებილობა დამიგდო ფონარი. მეორე ლეველზე რა შვება ეს ნაჯახი. უფრო მეტ ძალიან ბევრი ისინი. კაი, მანდა მათ გაჩვენო რისთვის ახარ შენ აქ შემოსული? ა ბოდიშ დამავეც. დაიცა ავკრიფო, დაიცა უცებ აგიკრიფავ. მე ავიკრიფავ. დაიცა, წადი. მიდი. ეხლა მეგობრებო, ნელ-ნელა წავიღოთ ეს ხის ნერგები და დავრგოთ. რაც ძალიან კარგი იქნება. მე ტყუიები ვიშოვი, იმდენი რაღაცა მაქვს, რა ვიცი. მარიამს უკვე იმდენი რაღაცა აქვს, რა ვიცი მეგობრებო. სავსე მაქვს თან ჩემთან მეგობრებო. აქ თქვენ გულისთვინ ვივლი აქეთ იქით, იმიტომ რომ მაინც განახო თუ რა ხდება სამყაროს გარეთ და ვაპირებ რომ რეინჯერი რო ქვია თოფს ის ვიყიდო, ანუ ვალიენს თუ რა ქვია. რაღაცა მსგავსი ქვია მეგობრებო და ხვალაც შეიძლება დაიდოს ვიდეო, შეიძლება არა. იმიტომ რომ ჩვენ მეგობრებო აქ ვრჩებით, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ისა რა ქვია, თქვენთან ერთად ვიყვეთ დიდი ხანი. არა, მაგის გამოც კი არ ვრჩებით. მაგის გამო კი, მაგის გამო აუ, ვრჩებით. ბოდიში დამავიწყდე. რომ ვიღაცას გელი მოთევს, ჩემ ძმას ხელი, ჩემ ძმაკაცს ხელი არ დაადო, რა ნახავ მგელო. რაც მოგივა. 4 6. წამო აჰმად რა და ეს სახელია აჰმადი. და ესენიც თუ მნახავენ YouTube-ში, გაუხარდებათ რომ არიან ვიდეოში. ახლა დაუწერ. აი. ესე დავწერო. დამღალა რა. ეს რა ვქნი? რონი რა მაწერია? მივხვდი ამას უყურე. აქ შეგიძლია ფერები აარჩიო. მას უყურე. რონი, რონი. ხო, მაგრამ ვერ ხვდები თვითონ ეგ ფერები რაში გამოიყენება. ე, ვაშლი გაიზარდა, ვიჰუ ორი. ო, ეს ვინ დარგა აქ? დადგა აქ, მოიტანე, მარო. ისა ხელში რაც გიჭირავდა ეს ამოტეხეი. მოდი. მოდი. აი ეს ხე მოტეხეი, ესე უაზროდ რო დგა. რა ხე? აი ეს ხეები რო დგა და დამიგდე. მოტეხე? მოიცა, ეგ არა, ეგ არა. მოიცადე, არ მოტეხე? აუ აქ არ ჩან. ცოტა ხანი დამიგდე, ესა ავიღებ. აჰა, აიღე, აიღე, აიღე. რა? ვაიმე, ეგ გავარდა, აიღე. მეგობრებო, ესე დავდგი. ხედა, აქ მარიამმა როგორც მოიტანა ხალიჩა დადგმულია აქ, შელფიც აქ არის ყოველი შემთხვევისთვის. ხალიჩა, მაგიდებიც არის ნელ-ნელა. რაღაცები კარგად. ოპა, 15-იანი ჩანთა კაია. კაია, კაია, კაია. მოკითხვა აქედან ზურაბიძიას. კარგია. მიცადენ მეგობრებო და მელოდეს. მეგობრებო, ვაგრძელებთ, ცოტა ხნიანი პაუზა იყო. გავხსნათ სკინი და ყუდროდი ძველი ანკესი. ამას მარიამს ვიცემ. მარო, შენ თვითონ მაგარი ანკესი მომაქვს. აი ძალიან მშია რომ საჭმელი წამოვიდე. მეც კვდები უკვე. აი მე. აი მე. გადი და მარო მოტეხე რაღაცეები. მე გაუპიოს, გაანიმე. ბოდიშით მეგობრებო. აი. ვაიმე, კატა რა ვაიმე რა იყო ბოდი გამიყრე აა, ვკვდები! საჭმელი შვილი არ წამოიღე? არა, მეც მაგას ვეძებ ახლა. საიდან ხუთიანი ჩანთა გაქვს? კი. ის შენ სად წყარო შენა? შენა? 15-იანი არ ჯერა გკითხავ. უი მე მეტი ბრიმა ჩავიდე. ხო ხო მიაიტანე სახლში. ფი ფი. გელო, მოდი აქა, ვისუბედავ. ეს დღეს დავამაღამე. ბომა ვიღაცამ გაფანტ ყველაფერი. უყურე ერთმა მგელმა რა დამაკლო. მოდი შენც. შენც დიდი სიამოვნებით გაგიმკლავდებოდი, მაგრამ გაქრი მეც ვკვდები და საჭმელი მომაქვს ჩემთვენ. ჩემთვენ? შენთვინ მოვიტან აქ ბევრი მგელი. კაი მალინები შემხვდა. ოხ,. კაროჩე, კაროჩე, შეჭამა, შეჭამა. ბიძიას მოკითხვა კარგია, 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 მალინები შემხვდა. აჰა, იმდენი ვაშლი მოისხა, შევჭამი იმენას სულ. ეხლა შენ თვით ვიშოვი იმას. ფიას. ფიას. ფიასია. ფიებს. აქვე მგელია. მინდა რომ უბრალოდ ნუ მარჩევები მომცეს ვიდეოს გადაღებაში. ჩემი კაი, ვაფშე ვერაფერი დამაკლო და მგლის ტყავი. მგლის ტყავების აგროვება მარიამს ძალიან უყვარს. მოდი იქ მოქცე. საჭმელიც მომაქვს ბევრი. ბლომად, ბლომად ხო, ბლომად. ვერ დავინახე. ვერა. უკან მოვხსდი. მოიცა მივაყარო ცეცხლს. მივაყარე ცეცხლს და საჭმელიც შეჭამე, ერთ ცალს შევჭამ ხოლოთა მე. გავაგრძელეთ მეგობრებო ვიდეოს გადაღება. აი ვაშლებიც მიმაქვს. კაი, მაგრამ ეხლა ერთ ცალს შევჭამ, მეორესაც შევჭამ, მესამესაც შევჭამ და ორი ვაშლი მომაქვს. იმდენი ვაშლები მოისხა, რომ რა ვიცი, ზოგი შევჭამე სამი ცალი. ოპა, გავაძლიერე ცეცხლი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და რაც მთავარი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეს ჩემი შემდეგი ვიდეოები. და კიდევ ერთხელაც შეგახსენებთ, რომ მოტივაციას მაძლევთ თქვენ, რომ ვიდეოს ალაიქებთ და იწერთ არხს, რომ უფრო მეტი ვიდეო დავდო. მაგრამ ეს რა უაზრო ადგილას დადე? მაგრამ არა უშავ გაიტანს. ვიღაცამ დადო სულ დებილურად და მე ავიღე და ისე მივადე რა. უფს, აქეთ ის არის. მგონი ჩემთან მოხვალ. ვერ მოვალ ხე. რაღაცას ამოვხვდი და ის არა. კაი, გამოდი იმანდე ეხლა მეგობრებო, რას იძახის მარიამი გეტყვით. გალების სასახლეში მისვლა, სადაც ბავშვები ყავთ გამონწმუნებული და მე ვეუბნები მოხვალო? სად უნდა მივიდე? თოფიც არა მაქვს, სად უნდა მივიდე? ნაწესიერი ის ხო გაქვს ნაჯახი? ეგ რა შუაშია? და წითელი ნაჯახი უფრო ვერ აკლებს ვიდრე ის. ჩემი ნაჯახი. ჰა? აჰა, ტყავი არის, მაგრამ ვერ მოვიტან. კიდე დავბრუნდები. აქ კიდევ დავბრუნდები, კოორდინატები დავიმახსოვროთ სად არის. მოიცა იქნება 15-იანი შენთა დავეგდოთ. გავითეიფოთ, ეხლა ავიღოთ ეს. მე-13 წუთი მიმდინარეობს და კაია. მიდი რა, აუ ბანდაჟი ამოვიდა რა. მიჭირა? არ ვიცი. რაღაც ანგესი მე მგონი. ცოტათი უჭედავს. არა რა შემოტევა. კიდევ უნდა დავბრუნდე, იმდენი რკინები დავტოვე, რომ მარო სად ხარ? ცოტა ხანი ის დამიგდე, ხო იცი შენ რო გაქვს? რა? ასაღები? ხო. მოდი და მეგობრებო, ცოტა ხანი ეხლა გასულიყავი და მოვედი. აუ, ჩემი ბანდაჟი რა იქნა? ჩემი ბანდაჟი. ასე დაწერე, ჩემნასთან მიდი. მოიცადე, ჯერ იმას დავუწერ. სად აი ბანდაჟი. არა და ჩემი ბანდაჟი უნდა დამეწერა. მოდი რა. შენა საიდან აიღე ბანდაჟი? ჰა. რო საიდან ავიღე? ბანდაჟი საიდან იშოვე? მეთქი. იმიდან სკივიდან. სიო ეს თუ მოკვდა. კაი მეგობრებო, ჩვენი ვიდეო სულ ეს იყო. აბა ნახვამდის და კაცადაც დაგიბრუნდებით და იქნებ.. რაც საზომი გეძიება.